ის თავის უბლად შეეძლო. შური ეძიამკაცე, რა თქმა უნდა, მკვლელებზე. ის ტყეში იყო გასული, არ აიქოდა და შიში ზარს ცემდა ყველას, ვისაც ეს ეკუთვნოდა და სჭირდებოდა, მაგრამ ხელაშვილმა შური არ იძია. ეს უნიკალური მოვლენაა. ამ კაცის დიდი არ ვიცი რა ქვია სახელად, ამას ჰუმანიზმი არ ქვია, თუ ქვია არ ვიცი, რაღაც სხვა რაღაც ქვია. და რა თქვა იცით, საპასუხოდ, თავის დედის ყველა ამ კლავსა თავის დედისას ცხენოდეს შავლის შვილსაო. ჩვენი დედანი, ჩვენი დანი ძალიან უყვარდა მიხა ხელაშვილს და სწორედ მათთვის იბრძოდა პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ მიხა ხელაშვილის კონფლიქტი საბჭოთა ხელისუფლებას სწორედ ხალის გამო დაიწყო. ეს ცნობილი ამბავია. მე მინდა ერთ კახელ პოეტს ლელა რაჩაშვილს მივცეს სიტყვა. შესანიშნავი ლექსი დაუწერა ხელაშვილის ხსოვნას.